little bluebird was never said a word starts to sing spring spring and the little bluebell in the bottom of the dell starts to ring ding ding when a little blue clock in the middle of the park ის ისეთი საქმეა გჭირდება აი დიზაინთან არის დაკავშირებული და მოგხსენება დიზაინს და ფანტაზიას საზღვარი არ აქვს ამიტომ ძალიან ბევრი რამე გჭირდება, რაც მე ამათ შემიძინეს და ეს სიმხელა სტიმული იყო ჩემთვის და იმდენად ამ მომავრუნ ამ საქმისკენ, იმიტომ რომ ცოტა სხვა რაღაცებზე ვფიქრობდი და აქ შეგვეძა დაგვეწერა ახალი საქმის წამოწებაზე ბიზნესგეგმა ან არსებულის განვითარებაზე და უფრო გადავწყვიტე რომ ამ ხაზით გამეკეთებინ და მეწერა. და მიყიდეს სულ ორიგინალური პროდუქცია ვიყიდე, რაც ცოტა არ იყოს ზვირიანი ესეთი ფუფუნება. და იმდენად დიდი სტიმული და ენთუზიაზმი, ახალი ენთუზიაზმი ჩაუდექი ამ საქმეს და უკეთ დღემდე ვაგრძელებ. ვცდილობ მე თვითონაც როგორც მასტერი განვითარდე, ძალიან ბევრი ტრენინგს ვესწრები, დღემდე ვმუშაობ ჩემ თავზე და დღემდე სულ სიახლეებში ვარ და სულ ვცდილობ, რომ რაღაცა უფრო მეტი გავაკეთო და ეს დაფინანსება, ესე ვთქვათ, იყო ჩემთვის მოტივატორი.